ჯიანგს უნდა ვუთხრა. ჯიანგ? ჯიანგ? არ მეგონა ასეთი ძლიერი თუ იყავი. ჯობს დაგვნებდე სანამ დროა თორემ მთელ ქის რეგიონს გადავბუგავთ. მიწასთან გავასწორებთ. აა. როგორ ბედავ? სჯობს თავად დაგვნებდე. შენს დანაშაულს მხოლოდ ქის რეგიონის დახმარებით გამოისყიდი. ახლა კი მომწყდი თავიდან. შე ცინგლიანო! ახლავე გეტყვი რას გავაკეთებ. დღესვე მოგისწრაფებ სიცოცხლეს. გაგანადგურებ. ჯიბა, ფრთხილად! მე შენ გულს შემატკივრობ. ვიცი რომ დაამარცხებ. ხომ ხედავ ბრძოლაში ვერ შემედრები. აუცილებელი არაა ეს სისულელე გააკეთო. კარგი, მაშინ ჯერამ მე დროშეს მოვკლავ. შესაზიზღარო. როგორ შეიძლება იმას ებრძოლო, ვინც ორთა ბრძოლაში არ მონაწილეობს? სამარცხვინო ხარ. მახინჯო. რას გავხარ ნეტავს არკეში ჩაგახედე როგორ გამოიყურები. შენს ადგილას რომ ვიყო მოვკვდებოდი, იმიტომ რომ ცოცხალი ყველას დავაფრთხობდი. იმედი მაქვს, ჯიფა ბოლოს მოგიღებს. ლაჩარო. უიარაღოს თავს როგორ დაესხი, ნაგავო. ნამდვილი საფრთხობელა ხარ. ჯოჯოხეთშიც წასულხარ. საზიზღარო. ენა ჩაიგდე. ფრთხილად! ნუ ღელავ ჯიფა. ის ჩემგან შორსაა და ვერაფერს დამიშავებს. ვერაფერს. ქალბატონო ჯიანგ. ჩემი სახე. ტკივა, ტკივა. ქალბატონო ჯიანგ. ჯიფა, ჯერ ქალბატონი ჯიანგი უნდა გადავარჩინოთ. წავედით..